ჩვენ ვდგამთ ნაბიჯებს საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დაცული ტერიტორიაა. ადგილი, რომელიც წელიწადის ნებისმიერ დროს თავგადასავლებით სავსეა. შალი აქედან ვერ გახვალთ, მაგრამ გადავარდნის საშიშროება არ გვაქვს. ნაკლებია შანსი გადავარდნის. დაჭერა მარტო ჭამა არ ყოფილა, ხო? აბა. წყალქვეშა სამყაროში ნაპოვნი საკუთარი სამყარო და ნივთები უცნაური დანიშნულებებით. ოქროს. უნდა ყოსმიდე რა თქმა უნდა, ამას უნდა შეხვდე ყოს. ფრინველებზე დაკვირვება, საქმე, რომელსაც სიამოვნება მოაქვს. ჩვენ შეგვიძლია ახლა სულიერი სიამოვნება მივიღოთ. დიახ, ყველა ადამიანს შეუძლია სიამოვნება მიიღოს. ჩვენთან ერთად შეგიძლიათ დატკბეთ კოლხეთის ეროვნული პარკის ველური ბუნებით. ასე რომ გვიყურეთ პარასკევს საიმედო ტურში 12 საათსა და 30 წუთზე. როგორ შეიძლება არ უყუროთ საიმედო ტურს, მით უფრო თუ ეს ყველაფერი კოლხეთის დაბლობს ეხება, პალიასტომის ტბას ეხება, სადაც ჩვენ ტური უკვე გადავიღეთ, ზაფხულში გახდით ჩასული, თუმცა შემოდგომის ტურს და ზამთრის ტურს კიდევ სხვა მნიშვნელობა აქვს და პალიასტომის ტბის ლეგენდის შესახებ ნინია ზვიადაძე მოგვიყვება. მე როგორც ვიცი, აუცილებლად, მე როგორც ვიცი, ნინიამ თევზაობაც სცადა და ასევე გადამფრენ ფრინველებსაც გააკვირდა და მოდით ნახოთ ნინია ზვიადაძის საიმედო ტური კოლხეთის დაბლობში. ის ქმნილებაა, რომელიც ადამიანებს უსასყიდლოდ გვერგო და თუ მას ეს რუნვას შევწყვეთ, ერთ დღეს დედამიწაზე ყველა უნიკალური და ულამაზესი ადგილი გაქრება. იქ სადაც ახლა ჩვენ ვდგამთ ნაბიჯებს, საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დაცული ტერიტორიაა. საიმედო ტურის გადამღები გუნდი ახლა კოლხეთის ეროვნულ პარკში მოგზაურობს. ორი ისტორიული მხარის, გურიისა და სამეგრელოს ამ ნაწილის ნახვა წელიწადის ნებისმიერ დროს შეიძლება. ჩვენ შემოდგომისა და ზამთრის გასაყარი შევარჩიეთ. მართალია აქ ამ დროს ცოტათი ცივა, მაგრამ როცა მზიანათებს, მოგზაურობაში ხელს არაფერი გვიშლის. ვიცით, რომ ეს ტური ველური ბუნების მოყვარულებისთვისა და თავგადასავლების მაძიებლებისთვისაა. გეზი პალიასტომის ტბის შესასვლელიდან ავიღეთ. პალიასტომის ტბა, რომელიც თითქოს შავ ზღვას გადმოუტყორცნია და დაუბარებია, წადია აღმოსავლეთის მხრით, შენ უდარაჯე ქალაქ ფოცაო. ასე წერდა ეგნატე ნინოშვილი. იმ ადგილას, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ადრე ხმელეთი იყო. ეს მიწა შუაზე გაიყო და შიგნიდან წყალმა მოხეთქა. ზუსტად ამ დღეს დაიფარა აქაურობა მთლიანად წყლით. აქ მაშინ ხალხი ცხოვრობდა და როგორც ლეგენდა გვიყვება, ამ ხალხს პალიასტომს ეძახდნენ. თუ მას დაუჯეროთ, აქედან იწყება ამ ტბის ისტორიაც. საქართველოში სიდიდით მესამე ტბის შექმნის ეს ამბავი მხოლოდ ლეგენდაა. ისტორიულად ის წარსულში შავი ზღვის უბე იყო, ხოლო შემდეგ მას გამოეყო. დროთა განმავლობაში უბე ამოისო და ზღვასთან კავშირი გაწყდა. მდინარე ფიჩორიდან პალიასტომში ჩადინებულმა სუფთა წყალმა კი ტბა გაამტკნარა და შედეგად 3 მეტრის სიღრმის ბუნებრივ წყალსაცავში თევზის სხვადასხვა სახეობისთვის იდეალური საარსებო გარემო შეიქმნა. ეს ადგილი ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებისგან განსხვავებით ყოველ წუთს გვახსენებს, რომ ჩვენს გარდა, ანუ ადამიანების გარდა, პლანეტაზე უამრავი მნიშვნელოვანი სახეობა არსებობს ცოცხალი ორგანიზმებისა. ყველაზე მომხიბვლელი ყოფილა გადამფრენ ჩიტებზე დაკვირვება და ზუსტად ამის გაკეთებას ვაპირებთ ახლა ჩვენ. კოლხეთის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე 194 სახეობის ფრინველი ბინადრობს. ზუსტად აქ გადის მათი უმრავლესობის ყოველწლიური მიგრაციის მარშრუტი. შემოდგომაზე ჩრდილოეთიდან სამხრეთისკენ, გაზაფხულზე თბილი ქვეყნებიდან თავიანთი ბუდობის ადგილებისკენ მიფრინავენ. რამდენიმე სახეობის ფრინველი კი მთელ ზამთარს აკატარებს. ამ პროცესებს უკვე 55 წელია სოსო ჭღამაძე აკვირდება. საუცხო ადგილია და სილამაზეა, როდესაც მას უყურებდა, მე ჩვენ უღებთ აქ სურათებს და. აი რა განცდა, როცა ამ ყველაფერს აკვირდებით, ფრინველებს, რომლებიც მოდიან სადღაც უცხო ქვეყნიდან, მერე ისევ მიფრინავენ. სულიერი სიამოვნება მოაქვს, მე რა. მე დერეველი.
მეტი რა შედეგი უნდა მოხდეს ახლა. ახლა არის პერიოდი, როცა შეიძლება რომ მათ დავაკვირდოთ. ახლა თუ დაინახავ ან იხვები არის ადგილობრივი იხვებია. ჩვენ შეგვიძლია ახლა სულიერი სიამოვნება მივიღოთ. დიახ, ყველა ადამიანს შეუძლია სიამოვნება რომ მიიღოს და თავის სილამაზით და თავის მოქმედებით ადამიანს კარგ გაწყობილობაზე აღენებს. აი მე უკვე ვხედავ ერთს. ჩვენ ბაკლანი დავინახეთ. თევზი ჭამია ფრინველი, რომელიც კოლხეთის დაბლობზე ბინადრობს. თუმცა მის გარდა ტბაზე სხვა ფრინველებსაც შევხვდით. ეროვნული პარკის ტერიტორიები ბოტანიკური თვალსაზრისით განსაკუთრებით საინტერესოა. ეს დაბლობი კაინოზური ხანის გადმონაშთია. დაახლოებით 10 მილიონი წლის წინ ტროპიკული და სუბტროპიკული ლანდშაფტი მთელი ევრაზიის კონტინენტზე უწყვეტ იყო გადაჭიმული. გამყინვარების შემდეგ კი კოლხეთს შემორჩა მცენარეები, რომელიც დღეს მხოლოდ შორეული ჩრდილოეთის ტუნდრისა და ტაიგის ჭაობიანი ეკოსისტემებისთვისაა დამახასიათებელი. კოლხური ტყეები მნიშვნელოვანია და უნიკალური არა მარტო საქართველოსთვის, არამედ მსოფლიოსთვის. ზუსტად ამის გამო უკვე რამდენიმე წელია მუშაობს გარემოდაცვის მეურნეობის სამინისტრო დაცული ტერიტორიების სააგენტო საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, ექსპერტებთან ერთად, იმისაც რომ შესწავლილიყო პირველ რიგში არის მართლა ისეთი უნიკალური თუ არა როგორც ჩვენ უნდა ქართულ ექსპერტებს ეგონა და ამიტომ რომ რა თქმა უნდა ეს არის უნიკალური გამყინვარებას გადარჩენილი ბიომრავალფეროვნება. თებერვალში გაგზავნილი იქნა უკვე განაცხადი, პირველი განაცხადია საქართველოსთან, რომელიც მოიცავს სოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის ნუსხაში, ანუ იუნესკოს ნუსხაში ბუნებრივი საქართველოს ქართული ბუნებრივი მემკვიდრეობის შეტანას. ვიმედოვნებთ, რომ იმ პროცედურებს დადებითად გაივლის და მიიღებს იუნესკოს სტატუსს. იქ სადაც იშვიათი და გადაშენების პირას მყოფი სახეობებიდან საქართველოს წითელ ნუსხაში შესული მცენარეები ხარობს, ადამიანები ხშირად პოულობენ შთაგონების წყაროს. ჩვენ აქვე ახლოს სწორედ ასეთი ხელოვანი ვიპოვეთ. ბორია პაპასკუასთან შეხვედრისას აღმოვაჩინეთ, რომ მისი მთელი ცხოვრება ბუნებასთანაა დაკავშირებული. ეს არის ჩვენი გარემოცული რითაც ვართ, ყველაფერი აბსოლუტურად არის ჩემი ხელით შექმნილი. შევქმნი თევზი, რომელიც შემკულია ეს ოქროს ულვაშები აქვს. სინამდვილეში არის ნაღდი ოქრო. აი ფაფრები რო აქვს, ეს ვერცხლია. ეს თევზი ნიჟარებისგანაა გაკეთებული. ნიჟარებისგან. სად იპოვეთ ეს ნიჟარები? ეს ნიჟარები არის ამ ჩვენს ტბებში მოიძიება. არის სასმისი. ლოქოს. უნდა ყოსნით რა თქმა უნდა, ამას უნდა შეხდე ყოსნით. რაღაცისგან რაღაცას რო გადაბმას აკეთებ, მაშინ უნდა შექმნა ერთი მთლიანი ფორმა. აი ესა ის, რაც მოეთხოვება ხელოვნება. რა თქმა უნდა, ვარ პატარა კოლხი და რა თქმა უნდა, მხიბლავს ახლა ბუნებრივია ზღვა, ზღვის პირას დაბადებული, გაზრდილი არ მიყვარდეს როგორ შეიძლება. როცა გავდივარ ზღვაზე, ვაკვირდები ამ ნიუსებს ბავშვობიდან ხო ვაკვირდებოდი და მოვიდა ერთ მშვენიერ დღეს დაიბადა აზრი, რომ მოდი მე ამისგან შევქმნი გემს და ავიღე და გავაკეთე გემს. ყველაფერი რაც აქვიხილეთ საწყის ირგვლივ მყოფი გარემოდან იღებს, მაგრამ ნამუშევრებში ყველაზე მეტი გემია. იმისთვის რომ გაგვეგო ხელოვანის წყლისადმი ასეთ სიყვარულს რა იწვევდა, კაიაკში ჩასხდომაც კი გავრისკეთ. მარჯვენა, მარცხენა. მე მგონი ცოტა ნელა ოპერატორებით რო დაგვეწიონ. ახლა ვიმყოფებით ოქროს ტბაზე და მნიშვნელოვანია როგორც ბატონმა ემზარმა მასწავლა კაიაკზე, კაიაკიდან რომ არ გადავარდე, ხელები გამართული უნდა იყოს და ის ერთდროულად უნდა მოусვათ ნიჩბები. თვად მშრალი აქიდან ვერ გახვალთ, მაგრამ გადავარდნის საშიშროება არ გვაქვს. ნაკლებია შანსი გადავარდნის. მით უმეტეს როცა თქვენ ხართ. რა თქმა უნდა, მე თუ არ ხომ. ბატონო ემზარ, რა მნიშვნელობა აქვს ამ ტბას? ეს ტბა ხელოვნური არაა, ბუნებრივია. აქ 1991 წელს ჩატარდა აქ ევროპის ჩემპიონატი წალსათელამურო სპორტში. ნამდვილად ვერ ვიფიქრებდი აქ ევროპის ჩემპიონატი თუ ტარდებოდა. ჩვენს ქვემოთ ალბათ ძალიან ბევრი თევზია, ხო? 15 სახეობის თევზია, ზამთარში არის ზღვის წყალი გადმოდის აქეთ. თევზის მოყვება თავისთავად
ადგილობრივი მოსახლეობა გართობის მიზნით სპორტიული თევზაობით თევზაობენ. კარგი ნიჩფოსანი ვარ? ცოტა მომზადება კიდევ. კაიაკით გასეირნება იმდენად სასიამოვნო აღმოჩნდა, რომ ცოტა ხანში შიში გაქრა და სისწრაფე მიმატა. რაც უფრო მეტად ვუმატებთ სიჩქარეს, მით უფრო სასიამოვნო ხდება კაიაკით წყლის ზედაპირზე ცურვა. პალიასტომი ამ დღეს მშვიდი აღმოჩნდა. შუაგულიდან ჩალიან ნაპირებთან ახლოს ნავები შევნიშნეთ. მათ კიდეებზე თითო-თითო მეთევზე დგას. ისე ვერ ჩავიარეთ, რომ მათი ამბავი არ გაგვეგო. დაიჭირეთ დღეს რამე? ცოტა ადრე უნდა მოსულიყავით. თევზს რო ვიჭერთ მაშინ, ახლა უკვე ზამთარია, წყალია ცივდა და ნაკლებადაა თევზი. ისე რა თევზს იჭერთ ხოლმე აქ? რა თევზია ყველანაირ თევზია, მაგრამ უფრო მეტად ღამე. და დღე არის კიდევ თევზები, კარასია, ღორჯო. თევზაობა აზერტული საქმე აღმოჩნდა და ამ საქმეში ჩვენც გადავწყვიტეთ ჩართვა. როგორ უნდა ჩამოვაცო ახლა ეს ჭია სწორად? ყოველთვის თავით. ეს არის თავი? თავი რომ უნდა გაგვი ახლა, ხო, ეგეა თავი. თევზი დაჭერა მარტო ჭამა აყოფილა, ხო? აბა? მოიგნება ის როლი. არც ანკესის მოქნევა ყოფილა მარტივი. მაგრამ მოიდა. მიდიაბა ის როლი. პირველად არაუშავს. შემდეგ ის უკეთესი იქნება. ჩვენ გავაგრძელებთ გზას და თქვენ თუ ამ ანკესით თევზი დაიჭირეთ, საიმედო ტურის სახელზე იყოს, კარგი? კი. რომ არ დაღამებულიყო, ალბათ ჩვენი მოგზაურობა კიდევ უფრო დიდ ხანს გაგრძელდებოდა. მაგრამ ჩვენივე უსაფრთხოების მიზნით ვალდებულები ვართ, რომ დავტოვოთ ეს ტერიტორია. სხვათა შორის იმ ადგილებს, რომლებიც ჩვენ დღეს გაჩვენეთ, ვიზიტორები ხშირად ეძახიან ქართულ ამაზონს. ჩვენ ქართული ამაზონიდან კეთილი სურვილებით გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.